მეცხრეარხის დაცვის თანამშრომლები შესაძლოა სამსახურიდან დაითხოვენ და ტელეკომპანიას ამის გამო პრობლემები შეექმნა. ამის შესახებ განცხადებას არხის გენერალური დირექტორი კახა ბექაური აკეთებს. ბექაურის თქმით, დაცვის თანამშრომლების შესახებ მათ ბუღალტერს ქართული ჯგუფის ახალმა მმართველმა ვლადიმერ უგულავა მაცნობა. 12 ივლისს სასამართლომ ბიძინა ივანიშვილის ქონება ქართული ჯგუფისა და პროგრეს ბანკის აქციების მმართველად ვლადიმერ უგულავა დანიშნა. შენობა, სადაც მეცხრეარხია განთავსებული ქართული ჯგუფის საკუთრება და მეცხრეარხის იჯარით აქვს აღებული. ობიექტის დაცვასაც სწორედ ქართული ჯგუფის დაცვის სამსახური აწარმოებს. არხის გენერალური დირექტორი დაცვის სამსახურის წევრების გათავისუფლებას მეცხრეარხის მაუწყებლობისთვის პრობლემების შექმნას უკავშირებს. მიზანი ამის შეიძლება იყოს ის, რომ შეიძლება აპირებდნენ სხვა დაცვის ჩაყენებას აქვს, რომელთაც მათ შეიძლება სურვილი ჰქონდეთ, რომ მეცხრეარხის მაუწყებლობა შეფერხება შეუქმნან. ანუ განმეორდეს სტერეოპლუსის სცენარი, როდესაც შეუშვეს იქ სხვა დაცვა და აღარ შეუშვეს სტერეოპლუსის თანამშრომლები.